Vine aris narcisi da uqars tu ara mas sakutari tavi ceshmaridat. Zalian khshirat sakutari tavi siqvaruli narcisizmshi erevat kholme. Ak me minda gitkhrat rom araper shuashi ar aris ceshmarit normalur jansaqs sakutari tavi siqvarultan narcisizmi. Imitom rom narcisi aris adamiani romelsats ar uqars sakutari tavi ceshmaridat realurat. Aramet is mudmivat ezebs sakutari paseulobis საკუთარი ზე მიმზიდველობის ან საკუთარი მნიშვნელოვნების მტკიცებულებას სხვებში, სხვის თვალებში, სხვის შეფასებაში. Ანუ ნარცისი არის ადამიანი, რომელსაც სჭირდება მუდმივად სხვა ადამიანები, როგორც სარკეები, ახტაცებული სარკეები, რომ მიიღოს მტკიცებულება იმისა, რომ ის რეალურად ძვირფასი და საყვარელია. Ხოლო ჭეშმარიტი სიყვარული სულ სხვა რამ არის. Ამ შემთხვევაში ადამიანს არ ჭირდება გარედან მტკიცებულებები, იმიტომ რომ მას შიგნით აქვს საკუთარი თავის სიყვარული. Სულ მალე მარათონი შეიყვარე თავის შენი, დაელოდეთ.